მივე სალმოთ ზინა გავადაძე აპლოდისმენტები. მოგესალმებით, მოგესალმებით. გამარჯობა თავად. გამარჯობა. გოგძანდები. არა მიშავს. შენ სტუმარი ვარ თქვენი და ცოტა გათამომებული. ცოტათი ხვალმეები ვარ. ბატონო, ცოტათი ხვალმეები ვარ. არა. შვიდად ვარ, მაგათ ვარ. კი. ძალიან საინტერესო რაღაც ამოვიტყვით, რას შეცვლიდით ჩვენს გადაცემაში ჰოლივუდის აპარატურით გავტენილი აქაურობასო, ბატონო, ვახტანგ ძალიან კარგი. ჰოლივუდის პატარა აპარატები. ჰოლივუდის პატარა რაღაცები საქართველოს გადაარჩენს გემი ავრორა. კი ბატონო. გემი ავრორა? ჰა? გემი ავრორა. აში, შიპ, შიპ. კი ბატონო, ინგლისურად ვიცი ხოლმე რაღაცები და ეს ანუ რა სახის ხუმრობები შემოგთავაზებს დღეს რა? ანუ ნამდვილი ისტორიები თუ ხო რაღაცეს სათა გადას რიკოლი რაღაცეები ერთის იყო ბატონო რიკოლი რიკოლი ციპი რაღაცეები ნუ სახალისო უნდა იყოს ხა ბატონო ზინა რომ გაეცინოს ჩვენს ჟიურის წევრებს ბატონო ახაც მოიგოთ ხო თანხის მოსაგებადაც მოხდეთ არა მარტო იმიტომ რომ თქვენი ხუმრობები გააცნოთ მარტო სიტუაციაში დავიწყოთ ხომ არა ას წარმოგვიდგენთ პირველი 50 ლარზე ვთამაშობთ ნუ რაღაც სამასხლებელი მაქვს ახლა ახ ბატონო, ახო ბატონო, ალეკო, ეს მაგსანდება ხომ, რომ მანდ თვითხედავს ბატონო, ალეკო. ეს შესავალი დრო მეკნება? კი ბატონო, რამდენი გინდა? 9:00 საათი შეიძლება, 1 საათი. 9:00 არა. არა, 17 წამი მაშინ. ხო, იყოს. კი ბატონო. ხო, ესე იგი, სიძე ესტუმრა ახლა კაცს და მეორე დღეს პივა უნდა ამ კაცს და ცოლეუბნება, აგერ შენ სანასიძე ვისხავს, წავა ხელად მოგიტანსო. პივასო, გეკცე აგერ მანქანები გეკყავსო და წევიდა ეს რა ქვია, სიმაური ასწავლეს რო ჩახვალო პირდაპირო, მე გავუხვევო, ჩართე, გავუხვევო მარჯვნივო. მე მარცხნივ შევხვი, ცოტა და იქავი არის პივის მაღაზია. დააგვიანდა არ მევით, გახედა ამ პლოშადიდან ამ კაცმა, მიდის გაღმა თივებიან ზაქვია სიმიდევიან ყანაში. დაუძახა ნატუკა, დაუძახე მოაბრუნო, რა უნდა გოგო იქანი სიმიდევიან ყანაში რო გევიდავ. აუ მამაო, ხო გითხარი, ჩოუჯექიო, მაგარ მარჯვენა და მარცხენა არ იცის. თუს მე შეშლია. თემური იგივის 30-ე წამზე რაც იმას ნიშნავს რომ გამოტონი ზინა იგებს 50 ლარს. გიოცავ გამოტონი ზინა. ხო ეხლა ერთ ამას მოვყვე კიდე. აა მოდი ჯერ ვიკითხოთ. დავდეთ ქალბატონო ზინა გავაგზელოთ თუ არა. მე შეიძლება 16 წამიც კი მოგცეთ შესავალი უბრალოდ. ჯერ კარგად დაუფიქრდეთ. გავაგზელოთ ვითამაშოთ 100 ლარზე. თუ ავიღოთ მოგებული თანხა 50 ლარი და წარმოვთქვათ ხუმრობა რომელიც ძალიან გვინდა. ეს მინდა რომ თქვა და რაც იქნება ის. შეიძლება დაიღოთ თანხა და ისე წარმოთქვათ. და ისე მოგვიყვეთ, იმიტომ რომ არა იღოთ თანხა და ისე წარმოთქვათ და თუ გაეცინებათ არა არა ეს მინდა რომ თქვა. ისე შეგიძლია თქვათ. ჯოღონ ცოტა ცისავალის მომეცი ამაზეც. 16 წამი ამ შემთხვევაში. ანუ გძელდება, ვაგძელებთ. კი ბატონო. ვაგძელებთ. ანუ თამაშობთ ქალბატონო. აპლოდისმენტები ქალბატონ ზინას. გადაწყვეტილებას 100 ლარზე ვთამაშობთ. დრო ჩაერთო. დროს ჩავთავ, არა მაგრამ არა არა ტუინში ჩავთე წამს ხო ისა სისხლით ძალიან ახლო არის ჩემი კაცი და 82 წლისაა და უნდა და ისა იმ პერიოდში რაღაც ცოლის თხოვასავით უნდა და მე რო ვიყავი პირველად მოსული შემეკითხა მე სად არის ეგეთ მეუთხარი ასე და ასე მაგრამ ტიუსამა და მუზეია მეუთხარი იქ შერაგინდა იქენ წამოსულა მაინც და ჩათი ახლა ჩავთო ჩათი მეიტანა სახში ორი კალგოტკა. დავხედე კალგოტკებს ან სამფეხა. ერთ საწერია ანდღმის, მეორე საწერია მალხაზის შვი. თორმე ამ გესკეცი დომთავრებიათ და ის კალგოტკა რო გოგხდიათ. მეიტანა ოჩიოს. ანდღის რა არის? ანდღულაზე მიშა. აა ანდღის. მალხაზი. თუ წინ ვახმენ რა არის? ა? ვახმენ. ვახმედ? ვახმენ. არა, ი მალხაზი შვი. ა, მალხაზი შვი. საინტერესო დიალოგია, მაგრამ. გაგძელ, გაგძელ. ახლა ერთხელ დავინახე, რომ ასე დავდიოდი ხშირად, ნოდარი მეიყვანა, პაპა, მიესალმა და დასვა. ვასიკო მეტროში ცალი ناسკით გარბოდა. მე ნიკოლოზა ბუქნარაო, ასე თეთრი ნუხარაო. აკალში ხო შეიძლება ხეთ? დამთავრდა?
გამთავდა. აი, ჯობდა რომ შეგვეწყვიტა და ისე წაგვეკითხა რამდენიმე ხუმრობა. რა დიდი მადლობა და თუ გნებავ, თუ გაქვთ კიდე რამე, დიდი სამოგეთ მომიგისმა დროის გარეშეც ან რაიმე ლექსი, ან რაიმე ხუმრობა. ან თუ კიდე შემდეგისთვის შეინახე და კიდევ გელოდებით. მადლობა ძალიან დიდი. გული არ დაწყდეს ხალბატონო ზინა. როგორ არ დაწყდეს გული? რატო არ დაწყდეს გული? რატო არ დაწყდეს? დაგწყდეთ გული ხალბატონო ზინა რა. ვახო ძალიან მკაცრი ხარ. დაგწყდეთ გული ამ შემთხვევაში. ახლა მასე ყველაფერს გული თუ დევიც წყვიტები რა. აი ხოჩო, ხო, აი. ძალიან მიწმენდები. აი ზე ოპტიმიストურა. დიდი მადლობა ხალბატონო ზინა რომ მომწერთ და ითამაშეთ წარმატებებს გისურვებთ. აა კიდევ გელოდებით აუცილებლად. აბა რა თემა. ნავა. ცოტა მოვისუსტე მე დღეს, მაგრამ სხვა დროს გამოვასწორებ. მე ღონ მონაწილეობა გააქტიურდა, ცოტა გამოვიდნენ კომპლექსებიდან და უკეთეს იქნება საზოგადოებისთვის ჩვენთვისაც და რაღაცა ასე რა.